Morigi გამარჯვების ქულები აიღეს ზესტაფონელმა ამპუტანტმა ფეხბურთელებმა საქართველოს რეგულარული ჩემპიონატის ფარგლებში გამართულ შეხვედრაში. მათი მეტოქე ზუგდიდის ოდიში იყო. მასპინძლებმა სტუმრები ანგარიშით 6-1 დაამარცხეს, შედეგად კი 25 ქულა მოაგროვეს და მხოლოდ ერთი ქულით ჩამორჩებიან პირველ პოზიციაზე მყოფ თბილისის თბილისს. Სწორედ ამ ორ გუნდს შორის შეხვედრა უნდა გაარკვიოს, ვინ გახდება ქვეყნის ჩემპიონი. Მოგების შემთხვევაში გამარჯვებული ევროლიგაზე გასვლის უფლებას მოიპოვებს. Პრინციპულ მეტოქეთა შორის შეხვედრა მომავალ შაბათს თბილისში გაიმართება.